ჩვენ გვაქვს განცდა, რომ ნარკომომხმარებლებს გავაქრობთ დედამიწის ზურგიდან. ესეთი რამის გაკეთება ფიზიკურად შეუძლებელია. ეს ყველა ნივთიერების მომხმარებელი შეება ალკოჰოლის გარდა. აი შოპინგზე დამოკიდებული ადამიანის ფსიქიკა ანალოგიური მექანიზმით მუშაობს. როგორ შეიძლება ამ ჩვენს ოჯახში ერთ ადამიანს ჰქონდეს ნივთიერებების მომხმარების პრობლემა და ამით არ იტანჯებოდეს ჩემი ოჯახის წევრები. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ პოზიტიურ პოდკასტს. სანამ ჩვენი გადაცემის მეორე სტუმარს გაგაცნობთ, მინდა ძალიან დიდი მადლობა გითხრათ იმისთვის, რომ თქვენ გამოიწერეთ ჩემი არხი, დაალაიქეთ ვიდეო, გააზიარეთ და დამიწერეთ პოზიტიური კომენტარები. თქვენი ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ არხი განვითარდეს და ყველა სიუჟეტი ერთმანეთზე უკეთესი იყოს. დღევანდელი ჩვენი სტუმარია სარეაბილიტაციო ცენტრ გამოსავალის დამოკიდებულების ექსპერტი ზაზა კალანდარიშვილი. ზაზა, მოგესალმები. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. დღეს მაინტერესებს თემა, რომელიც საზოგადოების დიდ ნაწილს აწუხებს, რომ ვისაუბროთ დამოკიდებულებაზე. რა არის დამოკიდებულება, რომ გითხრათ, ეს არის დაავადება თუ არჩევანი? მადლობა, მეც მოგესალმებით პირველ რიგში ამ თემის წამოწევისთვის, იმიტომ რომ ნამდვილად ძალიან აქტუალურია და ინტერნეტ სივრცეში ძალიან ბევრმა ადამიანმა დაიწყო ამ თემაზე საუბარი, ამაზეც აუცილებლად უნდა აღინიშნოს. დამოკიდებულება, როგორც დეფინიცია, ალბათ რაღაცა შეთანხმება ამაზე საჭირო, იმიტომ რომ სხვადასხვა მიმართულებით, სხვადასხვა ადამიანები სხვადასხვა რამეს მოიაზრებენ რა. ძალიან საინტერესოა, რომ ჩვენ რას მოვიაზრებთ ამ ტერმინის ქვეშ. მაგალითად, სამედიცინო კლასიფიკატორში დიაგნოზების, ხო? ანუ ესე დამოკიდებულება ესე ზოგადად არ არის, ხო? იქ კონკრეტულად უნდა თქვათ, რისგან არის გამოწვეული რაღაც მდგომარეობა, თქვათ, ალკოჰოლის მიღებით გამოწვეული ფსიქიკური და ქცევითი აშლილობა. ანუ დიაგნოზი ესე იწერება, ხო? ან ფსიქოაქტიური ნივთიერებების მოხმარებით გამოწვეული რაღაც მდგომარეობა, ან ოპიოიდების რაღაც ნივთიერებები არის დაყოფილი ჯგუფებად და ამის მოხმარებით გამოწვეული რაღაც მდგომარეობები არის კლასიფიკატორში შეტანილი, ხო? ასევე აუცილებლად სათქმელია, რომ არსებობს ქცევითი ადიქციები დიაგნოზირებული, ეს არის აზარტულ თამაშებზე დამოკიდებულება და ICD-11 არის უკვე ახალი კლასიფიკატორი, საქართველოს ICD-10 ხელმძღვანელობს, ესე ვთქვათ, ევროპული დიაგნოზების კლასიფიკატორი რაც არის და იქ უკვე ვიდეო თამაშებზე დამოკიდებულებაც დიაგნოზთა კლასიფიკატორში არის შეტანილი. ანუ ყოველ ჯერზე ასე ვთქვათ, დარგი აკეთებს გადახედვას, გადასინჯვას ამ დიაგნოზების და ახალ-ახალი დიაგნოზები ჩდება კლასიფიკატორში. ასევე უნდა აღინიშნოს, რომ აქტიურად მუშაობს ახლა დარგი ზოგადად სკროლვაზე ცალკე, ასე ვთქვათ, რომ გაიმიჯნოს და ასევე დიდი ალბათობით მე მაქვს ყოველ შემთხვევაში სუბიექტური მოლოდინი, რომ ინტერნეტზე, გაჯეტებზე და სკროლვაზე დამოკიდებულებაც ალბათ ცოტა ხანში შევა ამ იმაში. თანადამოკიდებულებაზე არის აუცილებლად სათქმელი, ეს არის ადამიანთა ჯგუფი, რომლებიც სხვა ადამიანების ცხოვრებაზე და მათ მდგომარეობაზე არიან დამოკიდებულები და ძირითადად ეს ტერმინი გამოიყენება ნივთიერებებზე დამოკიდებული პირების ოჯახის წევრებთან მიმართებაში და ამაზეც ძალიან ბევრი კვლევა გროვდება ეხა მტკიცებულებები და დიდი ალბათობით ამასაც კლასიფიკატორში შეიტანა როგორც ცალკე მდგომარეობას, ანუ წარმოიდგინეთ არის ადამიანი, რომელიც არაფერს არ მოიხმარს ნივთიერებებს, მაგრამ არის სხვა ადამიანის ცხოვრებაზე დამოკიდებული და ანუ თანადამოკიდებულება ქვია, როდესაც ვიწყებს ადამიანი სხვა ადამიანის ცხოვრებას. მაგალითად, არა აქვს ფიზიკური კონტაქტი მასთან და აკვიატებულად სულ მასზე ფიქრობს პირობითად რა, რომ სად არის, რას აკეთებს, ფხიზელია, არ არის ფხიზელი, ნეტა მოვიდა, ხო არ მატყუებს, ხო არ იტყუებს, ანუ ხო არ მოკვდება რამე თუ მოიხმარა, იქ რო რამე შემთხვევას და ეს იწვევს მასში შფოთვას, განგაშის, ესე ვთქვათ, შეგრძნებას და ადამიანი კარგავს ფოკუსს თავისპირად ცხოვრებაზე და ხდება სხვა ადამიანის ცხოვრებით, ეგრეთ წოდებული მაცხოვრებელი, ხო? აი ეს მდგომარეობა ძალიან საინტერესოა და უამრავი, ასე ვთქვათ, კვლევა ტარდება ამ მიმართულებით და ეს ადამიანებიც მინდა გითხრათ, რომ არანაკლებად იტანჯებიან ამ მდგომარეობით, ვიდრე ვთქვათ ნივთიერებების მომხმარებლები. თან თუ შევადარებთ, ნივთიერებების მომხმარებლები ამ თავიანთ მდგომარეობას, ტკივილს და ტანჯვას გამაყუჩებელს პოულობენ ნივთიერებაში. ყავარჯენს ვეძახით მეორენაირად, რომ ისინი რაღაც მდგომარეობას ან გაურბიან, ან რაღაც ძიებაში არიან, ესე ძალიან ისე რომ დავუყოთ, ხო? მკაცრად და
იყუჩებენ ამ მდგომარეობას და ამ თანადამოკიდებულმა რაქნას, რომელიც არც ნარკოტიკებს არ მოიხმარს, არც ალკოჰოლს არ მოიხმარს, არც თქვათ რაღაც ადიქციური რაღაცა თამაშით არ არის თქვათ გამოვლენილი მისი მდგომარეობა, იწყებს ამ ემოციების მოხმარებას რა მე, ანუ ობსესიურად აკვიატებულად ფიქრობს ამ ადამიანზე და მე ეს ქცევაშიც უვლინდება და სხვათა შორის ძალიან ბევრ სომატურ დაავადებასაც იწვევს, ხო? უძილობა, ქრონიკული თავის ტკივილები, შაკიკი, ჰიპერტენზია, წნევების ცვალებადობა, რა ვიცი, ძალიან ბევრი და ბევრი სიმპტომატიკა არსებობს, რომელზეც შეგვიძლია რომ თქვა, რომ ადამიანი არის თუ არა თანადამოკიდებული. ამიტომ აი ეს რატომ მოვაყოლე ამ ხელა შესავალი? რას მოვიაზრებთ ეს ზოგადად დამოკიდებულება? ეხლა მე რომ მკითხოთ მაგალითად, ეს არის ადამიანის მდგომარეობა, ბიოლოგიური, ფსიქოლოგიური, ემოციური, სოციალური და სულიერი ფაქტორების მულტი რაღაცა მდგომარეობის რაღაცა ახსნა და არა კონკრეტულ დროის მონაკვეთში ნივთიერებას მოიხმარს თუ არ მოიხმარს. ძალიან ბევრი ადამიანი მინახავს სუბსტანციებს ანებებს თავს, მაგრამ მისი ცხოვრების ხარისხი არ იცვლება. ისევ უჭირს ხარისხიანი ცხოვრება, არ აქვს მიზანი, ცხოვრების საზრის ვერ პოულობს. მისთვის ცხოვრება არის შავთეთრი, კარგი ანიმაცია არსებობს, მე გაგიზიარებთ ლინკს, ძალიან ბევრი 20 მილიონი ნახვა აქვს უკვე შარშან გამოვიდა, სადაც იწყება ანიმაცია და ეს ჩვენი გმირი ანიმაციური იწყება თუ არა, კადრი უკვე შავთეთრად ხედავს სამყაროს, ანუ არაფერი არ აქვს ჯერ გასინჯული. ანუ რას ნიშნავს? ისე იგი მოწყვლადი იყო, რაღაცა პრედიქტორი ქონდა, წინასწარი განწყობა ქონდა, რომ ნივთიერებას როცა გასინჯავდა, მას ისე შეეცვლებოდა გუნება განწყობილება, რომ დიდი ვარაუდით ის გაიმეორებდა ამ ქცევას, ესე ვამბობთ ხომ, ეს თეორიაა რა თქმა უნდა, მაგრამ არის ამაში რაღაცა სიმართლის მარცვალი, ხო? იქ გენეტიკური ფაქტორი არსებობს, წინასწარი განწყობის და მოწყვლადობის რაღაც როგორც ინდიკატორი, ფსიქიკური ჯანმრთელობის ზოგადი მდგომარეობა, ეხლა ფსიქოემოციური მდგომარეობა, ღრმა ბავშვობიდან იწყება ამ ყველაფრის ჩამოყალიბება რა. თუ ვიტყვით ჩვენ რომ 0-დან 7 წლამდე ასაკში შეიძლება ბავშვი ისე დაზიანდეს, რომ დისფუნქციურ ოჯახში დაიბადოს, მაგალითად, სადაც დედას და მამას არ აქვს ჰარმონიული ურთიერთობა. მამას სულ საქმე აქვს და სახში არ არის. დედა სულ ტირის და სულ განიცდის, იმიტომ რომ მამა სახში არ არის. ამ ყველაფერს მე ბავშვი ემოციურად განიცდის. შეიძლება მშობლები ამას არ ანახებენ, ცალკე ოთახში არიან, როცა კონფლიქტი აქვს, მაგრამ ბავშვი გრძნობს, რომ რაღაცა ისე ვერ მიდის და ნახეთ ტოტალური და უპირობო სიყვარულის დეფიციტი შეიძლება შეექმნას ბავშვობიდან, რაც ასევე ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება იყოს, რომ მე გარედან დაიწყოს ამ სიცერილის შევსების ძიება დიდობაში. ანუ გამოდის, რომ აღზრდის სტილი მათ შორის, როგორ ზდით ბავშვებს, ხო, რამოდენიმე სტილს მოიაზრებენ ყველაზე ესეთი ცნობილი, ერთი არის ესეთი სტილი, რომელიც ავტორიტარული სტილი ქვია, როდესაც მშობელმა ბავშვობიდან იცის, რომ ჩვენ ბავშვობაში იყო ხოლმე, ეს კოსმონავტი გაიზრდება, ეს ექიმი გაიზრდება, ანუ ბავშვი ჯერ წარმოდგენა არ აქვს, რა ინტერესები აქვს, თავის იდენტობასთან არ აქვს ჯერ კავშირი, ძალიან პატარაა და უკვე ბავშვობიდან დაგეგმეს მშობლებმა, რომ ეს უნდა გახდეს პოლიციელი, ან კოსმონავტი, ან მეხანძრი, ან არ ვიცი და გვეძახდნენ მაგიდასთან და ვინ უნდა გამოხვიდე შვილო, ლექსი მოყევი, იმღერე, იცეკვე, დაუკარი, ანუ სოციუმის დაკვეთით იწყებს ბავშვი ამ ნიღბების და როლების მორგებას, რომელიც დიდობაში მე ძალიან დიდ გაურკვევლობას იწვევს. ესეც ერთ-ერთი მიზეზად ითვლება ხოლმე, როცა ადამიანი იწყებს მე ყველაფერს მიედება, ყველაფერს მოედება, არ იცის ვინ არის, რა უნდა, სად მიდის და ცხოვრების საზრისი და ბიოლოგიური ასაკი ჩვენ ვამბობთ ხოლმე, რა აქვს დიდი, მაგრამ შინაგანად პატარაა, ისევ მოზარდია, ისევ ძიებაშია, ისევ ბავშვია, ისევ ინფანტილურია, ისევ მალე გამოდის ემოციური წყობილებიდან და ისე რეაგირებს რაღაც გარემო იმებზე, როგორც არასდასრული ჩამოყალიბებული პიროვნება, არამედ როგორც პატარა, ხო? ბავშვი. ამიტომ ხო აი ფაქტორებზე თუ ვილაპარაკეთ, ახლა საქართველოს ისედაც ძალიან სასათბურე პირობებს ქმნის ადიქციის ჩამოყალიბებისთვის. თავისი მენტალური ზოგადი მდგომარეობით, სოციალურ-ეკონომიკური სიდუხჭირით, ასევე კვლევებით დასტურდება, რომ შეჭირვებულ ქვეყნებში უფრო მეტი ადიქციის პრობლემის მქონე ადამიანი ყავთ ხოლმე. რატო? იმიტომ რომ დაბალია განათლების დონე, დაბალია ჯანსაღი და ხარისხიანი ცხოვრების ხელმისაწვდომობა. ანუ მაგალითად ერთ-ერთი წარმატებული ნარკოპოლიტიკის შედეგი არის, არ მინდა ქვეყნებზე ესე ლაპარაკო, იმიტომ რომ copy paste არ გამოდის, ზუსტად ის მაგალითი მოიტანო და რაღაცა დანერგო ამ ქვეყანაში, ხო? იმიტომ რომ თავისებურებები აქვს გასათვალისწინებელი. ესეთი მოდელი აქვს, რომ
რა გააკეთეს, ანუ პრევენციაზეც გააკეთეს ძალიან დიდი აქცენტი. დღეს საქართველოში თუ პრევენციაზე არ გავაკეთებთ ძალიან კოლოსალურ რესურსის მიდინებას, ჩვენ ნარკოტიკების, თქვა ნარკოსცენაზე რო ვისაუბროთ, მიწოდებას თუ შევამცირეთ, ამით დიდად სურათი არ შეიცვლება, იმიტომ რომ მოთხოვნა არ შემცირდება ნარკოტიკებზე, ხვდებით? ეს ელემენტარული, თქვა ეკონომიკის საბაზისო იმ წიგნებში წერია, რომ თუ არის მოთხოვნა, მიწოდება იპოვის გზას, რომ რაღაცნაირად ბაზარს მიაწოდოს ის, რაც მოთხოვნაშია, ხო? თქვათ ეხა რაღაც შაქარი. ანუ თუ არ არის შაქარი ბაზარზე, მოთხოვნა მაღალია, ფასი რატო იზრდება? იმიტომ რომ მომწოდებელი არის ცოტა. ხო, აი ძალიან მარტივი მაგალითი რომ მოვიყვანოთ. იგივე არის ნარკოტიკებზე. შევზღუდავთ რაღაც მარტო მიწოდებაზე, ვიჭერთ ყველას, ვკეტავთ საზღვრებს, ძალიან კარგია, მიწოდება უნდა შემცირდეს, არავინ არ იფიქროს, რომ ჩვენ ეხლა წინააღმდეგი ვართ, რომ მიწოდებაზე ვინმე მიმუშაოს, მათ შორის ძალოვნება, მაგრამ პარალელურად თუ მოთხოვნის შემცირებაზე არ მუშაობთ, ანუ მკურნალობა, რეაბილიტაცია, ბავშვობიდან პრევენცია, სასკოლო უნივერსალური სელექციური რავი პრევენცია კიდე ცალკე დარგია და ხა მე ძალიან ექსპერტი არ ვარ პრევენციის, მაგრამ ზოგადად ეხა რაღაცები მესმის მაგ მართულებითაც და ანუ პრევენციის გარეშე საომავლოდ რომ მომავალ თაობაში ნაკლები, ანუ ყველაზე კარგი მიზანი იქნებოდა რომ მივიღოთ ყველაზე ცოტა დამოკიდებული ადამიანი. და თუ პრევენციაზე სისტემურად არ ვიმუშავებთ, როგორ შეიძლება ეს მიზანი მივაღწიოთ, ხო? ანუ არ გამოვა. ემიგრაციაში ყავს ამდენი ხალხი, ანუ ოჯახები დაშლილია. ესეც ერთ-ერთი ფაქტორია, როცა ბავშვი ან დედის გარეშე, ან მამის გარეშეა, ხელმისაწვდომობა არ აქვს სპორტულ აქტივობებზე და ის ქვეყანაზე მაგალითად რომ უყავდა, რა გააკეთეს? ხელმისაწვდომობა გააკეთეს, ყველა უბანს ჰქონდა სპორტული მოედანი, აუზი, რაღაცა ტანვარჯიშ, ან ყველა სპორტული აქტივობა და ამ ხელმომჭირნე ოჯახებს სახელმწიფო ეუბნებოდა, რომ თუ თქვენ თანხა არ გაქვთ ამის გადასახადი, ჩვენ დაგიფინანსებთ, რომ თქვენმა შვილმა იაროს იქ, ანუ ჩართული იყოს ყველაფერში, ხო? ეხლა თუ თბილის გარეთ გავალ და რეგიონებში შევხედავთ, მიხვდებით ალბათ, რომ ხელმისაწვდომობა რაღაც ტიპის მსგავს სერვისებზე ძალიან ხელმოჭრილები ვართ, ხო? ამიტომ აი შეჭრებულ ქვეყნებში და სადაც ფსიქოგანათლება დაბალია, სკოლებში არ ხდება ოჯახის წევრების ინფორმირება, როგორ უნდა ვიმუშაოთ, ხო? აი დღეს მაგალითად რომ მოვიყვანოთ, დედა ეუბნება შვილს, დააგდე ტელეფონი იმეცადინე. აი ესეთი ტონით პირობითად და იცით რა ბატონო არ მიჯერებს და ბავშვი უყურებს და დედამის თან ტელეფონი უჭირავს ხელში თან მაგას ეუბნება, ანუ ვერ იგებს ბავშვი თუ ცუდია და არ შეიძლება დედას რატო უჭირავს მაშინ ტელეფონი. ანუ მაგალითი თუ არ ხარ მშობელი სახლში, რატო თხოვ იმ ბავშვს რომ ისეთი რამე შეგისრულოს, რაც მისთვის წარმოუდგენელია, იმიტომ რომ მშობელი ყველა ვართ მაგალითი, ხო? ან რაღაცა ნასვამ მდგომარეობაში მამა მოვა და შვილო, არ დალია იცოდე შენ პატარა ხარ და მაგარი თვალია, ხო? ანუ რა მაგალითი უნდა იყოს ამ ბავშვმა, რომ თუ ცუდია, მამა რატოა თვალი მაშინ? თუ კარგია, მე რატომ მიგზალავენ და ვეღარ იგებს, გაორება ხდება, კარგი რა არის, ცუდი რა არის. თამბაქოზე, ლეგალურ ნარკოტიკებზე ზოგადად და ნივთიერებებზე საგანგაშო ვითარება გვაქვს, მე ესე ვიტყოდი, ხა არ მიყვარს დამძიმება, მაგრამ ნუ ძალიან ესე რთული საყურადღებო მდგომარეობა ალკოჰოლთან და ნიკოტინთან და ნუ აღარ მინდა კოფეინზე და რაღაცა სხვა ფსიქოაქტიურ ნივთიერებებზე საუბარი, მაგრამ ეს ორი გამოკვეთილად მინდა გამოყო, იმიტომ რომ სიკვდილობის მაღალი მაჩვენებელი აქვს ამ ორ ნივთიერებასთან, ფარულად რეკლამირება ხდება, წახალისება ხდება ამ ბიზნესების, მათ შორის სათამაშო ბიზნესიც უნდა თქვა, ხა არ ვიცი, რამდენად ის გამოგვივა, მაგრამ რაღაც ბიუჯეტში ძალიან დიდი თანხა შედის ლიცენზიებით, ფარულად მაინც რეკლამირება ხდება, ეროვნულ ჩემპიონატს დაარქვეს რაღაცა ბეთლიგა, იქ სტადიონს დაარქვეს რომელიღაც ბეთ სტადიონი, აქ ვიღაცას სპორტული წარმატებული ადამიანები ჩართეს ამ აქტივობებში და ისინი ამბობენ რომ რა მაგარია და იქ ვიღაც მსოფლიო ჩემპიონები და ანუ ეს არის ირიბი რეკლამირება იმისი და რა გვაქვს დღევანდელი სტატისტიკა. მილიონზე მეტი რეგისტრირებული ონლაინ აკაუნთი სათამაშო, ეს ოფიციალური მონაცემებით და შემოსავლების სამსახურიდანაც რომ ამოიღოთ მათი წმინდა მოგების წილი, რაღაც 7 მილიარდ ლარს იყო აცელილი 2023-ში და ყოველ წელს 20%-ით იზრდება კიდე მათი შემოსავალი წმინდა. ხო, ანუ გამოკითხვა რომ ჩაატაროთ ეხლა და იყო ესეთი მცდელობა, ყველა ამბობს, ისიც რა მე წარსულში ვთამაშობდი, ეხლა აღარ ვთამაშობ. აბა 7 მილიარდ ლარს მე ვაგებ? საერთოდ ვთამაშობ, ხო, დღეს, მაგრამ ვიღაცა ხო თამაშობს ამ ფულს ხო აგებს. საჯარო იმაში კანონი შემოიტანეს, სულ საჯარო მოხელე ხარ ბაზაში ხვდები და ფიზიკურად შენს პირადობაზე ვერ დაარეგისტრებ აკაუნტს, მაგრამ ეგეც მიწოდების შემცირება არის. რას აკეთებს მოთხოვნა, იცით? სხვა პირადობის მოწობით დაურეგისტრირდები. ან საზღვარგარეთის საიტზე დაურეგისტრირდები, სადაც იდენტიფიცირება ჩემთვის პრობლემა არ არის. ამიტომ პრობლემის გადაჭრის უფრო ფართო მასშტაბიანი ხედვა გვჭირდება, მეცნიერულად მტკიცებულებებზე დაფუძნებული რაღაცა შემუშავება ყველა მიმართულებით ადიქციის გამოვლინების და მათ შორის
სოციალური, ეკონომიკური, ოჯახური, აი როგორ თქვა რა, მეურნეობას რო ამბობენ, ეხლა გადასახადებს რო გავსებინებენ, ხო? აღწერეთ ვინ რამდენი ხართ მეურნეობაში. ანუ თუ გადასახადებისთვის ეს მნიშვნელოვანია, მე ვისთან ერთად ცხოვრობ სახლში. ამ მიმართულებით რატო არ არის მნიშვნელოვანი? როგორ შეიძლება ამ ჩვენს ოჯახში ერთ ადამიანს ქონდეს ნივთიერებების მოხმარების პრობლემა და ამით არ იტანჯებოდეს ჩემი ოჯახის წევრები. ყველა იტანჯება. ყველა ზარალდება ფსიქოლოგიურად, ემოციურად, ფინანსურად. იმიტომ რომ ეს ადამიანები ვერ უზრუნველყოფენ საკუთარ პასუხისმგებლობებს და მათ ჭირდებათ დახმარება. ანუ როგორ შეიძლება მაშინ ერთ ადამიანი დავიჭიროთ ციხეში და მოგვარდება პრობლემა. ხვდებით, ანუ იმდენად პარადოქსულია ეს გადაწყვეტილებები და ის თუნდაც საკანონმდებლო ჩარჩო, რომელიც ეხა ბოლო, თქვათ, 1 წლის განმავლობაში და წელიწადნახევრის განმავლობაში უფრო მეტად კიდე გამოიკვეთა ეს ხარვეზები, რომ არაკომპეტენტური გადაწყვეტილებების მიღების წინაშე დავდექით, რომ რა თქმა უნდა ეს კიდევ უფრო სავალალო შედეგებს გამოიღებს და შემიძლია უკვე რამოდენიმე ესეთი თვალშისაცემი შედეგი გაგიზიაროთ. პირველი ის არის, რომ ეგრეთ წოდებული ოვერდოზების რიცხვი მოიმატა. ანუ ოვერდოზი არ ნიშნავს აუცილებლად გარდაცვალებას, ანუ ნიშნავს, რომ ნარკოსცენაზე დაბინძურდა ფსიქოაქტიური ნივთიერებები, რომელსაც მოთხოვნა რახან არის ადამიანების რაღაც ჯგუფი მაინც მოიხმარს ამ ნივთიერებებს. უბრალოდ იმდენად სინთეზურად, იმდენად დაბინძურებული და იმდენად შესავებულია, მაღალი რისკია, ხო, დღეს რომ თქვა შემოიტანოს ნარკოტიკები და მოთხოვნა რახან არის ვიღაცა მაინც რისკავს და ეს ადამიანები კომატოზურ მდგომარეობაში, ზედოზირების შემთხვევები გვაქვს ბევრი, პარალელურად ზიანის შემცირების პროგრამები შევიწროვა და დაფინანსება აღარ აქვთ, რომ ეს ნალოქსონი, ეგრეთ წოდებული ნარკანი დარიგდეს, როგორც თემში რიგდებოდა ადრე და ეს გარდაცვალების და ზედოზირების შემთხვევები რომ თვითონ თემაში ამციროს, რომ იქ უცბად ჭირდება ის ამპულა, რომ მოხდეს ინექცია და თქვათ გაცოცხლება ამ ადამიანის და აფთიაქში აღარ იყიდება, თქვათ, და აღარ იშოვება. ანუ რას ვაკეთებ? მიზანმიმართულად ნარკომოხმარებლებს ვკლავთ. ესე შეიძლება გადავთარგმნოთ რა. ერთი პრობლემა კიდე თვალშისაცემი რაც არის ძალიან საინტერესო, რომ ჩვენ გვაქვს განცდა, რომ ნარკომოხმარებლებს გავაქრობთ დედამიწის ზურგიდან. ესეთი რამის გაკეთება ფიზიკურად შეუძლებელია. ჩვენ უნდა ვაღიაროთ, რომ ეს ადამიანები არსებობენ და დიდი ალბათობით იარსებებენ. ანუ ამ მოცემულობიდან უნდა ამოვიდეთ და ბევრად უფრო ემპათიურები ვიყოთ ამ ადამიანების მიმართ. ანუ რახან უკვე ყავს ნარკოდამოკიდებულები, რა ვქნათ? მოუკლათ, გემზე ავიყვანოთ, ანუ რაღაც ეგ იკვეთება, რომ გავრიყოთ, ლისტზე იარონ, საზოგადოებაში არ იყვნენ მართვის მოწყობა წავართვათ, ცხრა უფლება ჩამოვართვათ, ეხლა აღარ მინდა კანონებზე ვისაუბროთ, დრაკონული რეპრესიული კანონმდებლობა გვაქვს, ხო? კანაფის მომხმარებლებზე საკონსტიტუციო გადაწყვეტილება გაუქმა დღეს მაგალითად და ადრე თუ კანაფის მომხმარებაზე ადამიანი არ ისჯებოდა, დღეს ყველა ნივთიერების მომხმარებელი ისჯება ალკოჰოლის გარდა. ალკოჰოლი ძალიან რამდენიც გინდა პრობლემა არ არის და თუ დანაშაულებს გადავხედავთ, მაგალითად ოჯახში ძალადობას, მაგალითად ავტოსაგზაო შემთხვევებს, მაგალითად სხეულის დაზიანებას, მსუბუქი მძიმე და ასე შემდეგ, იმ ადამიანის ექსპერტიზის პასუხები რომ ნახოთ, უმრავლესობა მათგანი ალკოჰოლური თრობის ქვეშ ვართ. მაშინ კითხვა ისმის კრიტიკულად თუ აზროვნებთ, რომ რატო გვაქვს ალკოჰოლი ლეგალური და მაგალითად კანაფი არალეგალური. პირობითად მომბ, ეხა არც ერთის პოპულარიზაციას არ ვახდენ, მაგრამ რას ეყრდნობა ეგ დიფერენცია? ჩვენ სადაც წესებს და ქართული ვაზის და ჯიშის ქვეყანაოდ გავიგე, მაგრამ ყველასთვის ერთნაირად ხო ვრცელდება, ეგ ვიღაცა შეუძლია ზომიერად მოხმარება და რაღაცა სამი ჭიქის დალევა, ვიღაცას არ შეუძლია, ვისაც დამოკიდებულების პრობლემა აქვს. ამიტომ ხო, ნუ აი რა გითხრათ, საკმაოდ ცუდ ტენდენციისკენ მივდივართ, ესე რომ ვთქვათ რა. არ ვიცი, ეხლა ბევრი ვლაპარაკი შესავალში ალბათ, მაგრამ ხო ისეთ პატარა მიმოხილვასავით, ან ფონი დაგანახეთ, რა სურათი გვაქვს დღეს. საკმაოდ სერიოზული საყურადღებო ამბავია. თან იმ ფონზე, რომ არ ტარდება არანაირი კვლევები. ეხლა თქვათ, არ ფინანსდება სახელმწიფოსგან, არ არის დაკვეთა, რომ აბა მოდი ეს მოვიკვლიოთ. ანუ რაღაცით ხო უნდა ვილაპარაკოთ და ანუ რამდენი მომხმარებელია არ გვაქვს ამაზე. პოლიტიკური გადაწყვეტილებები რას ეფუძნება, ესეთი კითხვა ისმის. ანუ პოლიტიკის აი შემქმნელები ხო არიან რაღაც ადამიანთა ჯგუფი, არ ვიცი, X 5 კაცი, 10 კაცი, ან 30 რა მნიშვნელობა. ესე დასხდებიან და რას ამბობენ, რომ მოდი ახლა ეს ხალხი დავიჭიროთ? ანუ რას ეფუძნება? რამე მტკიცე ვის ელაპარაკებიან, რამე მტკიცებულებითი რამე კვლევები უჭირავთ და ჩვენ არ ვიცით რასაც ატარებენ, ანუ არ ვიცით არაფერი რა. უცბად ესე გავიღვიძებთ და რაღაცა პირობითად გუშინ თუ საარჩევნო წელში მაგალითად 2 წლის წინ თუ ნარკოლოგიურად ბიოლოგიური მასალის შემოწმებაზე ნარკოტესტებს რო ეძახიან გადაყვანაზე თუ იყო რაღაც X მაჩვენებელი, დღეს რატომღაც გვაქვს მაგალითად 3-ჯერ უფრო გაზრდილი ციფრი. ანუ რას უკავშირდება ეს პოლიტიკური ნება, რამ გამოიწვია, რომ რა გვაქვს მიზანი, რომ ეს ადამიანები გამოვავლინოთ
იქ რაღაცა ვლაპარაკობთ ტელევიზორში, საუბრობენ რომ ნარკოტიკების მოხმარება სირცხვილია და ქართველმა კაცმა არ უნდა მოიხმაროს, ანუ არაკომპეტენტურობა ესეთი განცხადები, არ შეიძლება ეგეთი განცხადებების გაკეთება. ის ნივთიერებების მოხმარებელი მოიხმარს და თუ ციხეში იქნება 5 წელი და რომ გამოვა ციხიდან ჩვენთან ძალიან ბევრი ადამიანი მოდის სერვისში, რომელიც ამბობს რომ თან 20 წლის წინ იგივე გზა გავიარეთ. ანუ ხელისუფლებას რომელიმეს კი არ ვერჩი, უბრალოდ ამ ადამიანებზე შემტკივა გული, რომლებიც ამ ნარკოპოლიტიკის გამო კიდევ უფრო მაღალი რისკის ქვეშ ხვდებიან. ანუ პენიტენციალურ სისტემაში რომ მოხდება ადამიანი, ის იქიდან რომ გამოვა, გარდა იმისა, რომ დიდია რისკი, რომ რეციდივი მოხდეს და ნივთიერებებს მიუბრუნდეს, მართლა შეიძლება კრიმინალური სუბკულტურის ზეგავლენის ქვეშ მოიწ 9 წელი რო ციხეში ჩასვაო, 20 წლის ბიჭს, 21 წლის, ან 25-ის, ხო? ის რო იქიდან გამოვა, ანუ რა ქვია, გასხივოსნებული გამოვა და გაიაზრებს, რომ ნარკოტიკს არ მოიხმარს, ანუ გამოდის, რომ არ გვესმის საკითხი და რაღაცა ძალოვან სტრუქტურებზე გვაქვს გადაბარებული ჯანდაცვის მოსაგვარებელი საკითხი. ხვდებით, ანუ სტრატეგიული შეცდომა გვაქვს დაშვებული რა. ამ პრობლემას უნდა აგვარებდეს ჯანდაცვა და დღეს აგვარებს, თქვათ, რაღაც ძალოვანი სტრუქტურები. აი ეს არის სერიოზული. ამ მეტადონის ჩანაცვლების პროგრამაზე რა აზრის ხართ? რაც შეეხება ოპიოიდების აგონისტებით მხარდაჭერ თერაპიას. ანუ საქართველოში ვცდილობთ, რომ ჩანაცვლება სიტყვა აღარ ვიხმაროთ, იმიტომ რომ ამან მიიღო ძალიან დამახინჯებული ფორმა და მინდა გითხრათ, რომ ყველა მტკიცებულება თუ რამე მსოფლიოში არსებობს და კვლევა ადასტურებს, რომ ოპიოიდების მხარდაჭერით თერაპია არის ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური სამკურნალო საშუალება ამ პრობლემის მქონე ადამიანების გადასარჩენად. კი ბატონო. და რითი იზომება ეს? მაგალითად, არალეგალურ ნივთიერებებს, ოპიოიდებს თუნდაც, ვინც მოიხმარს შაუბაზარს და ინექციურად მოიხმარს, თან ეს კიდე ცალკე რისკია, იმიტომ რომ იქ აი ინფექცია, B ჰეპატიტი, C ჰეპატიტი და სქესობრივი გზით გადამდები, თქვათ, ძალიან ბევრი რაღაცა რისკი არის, რაც შეიძლება რომ ნემსის გაზიარებით, თქვათ, გავრცელდეს. კი ბატონო. პირველი ამის პრევენციას აკეთებს. პირველი უბრალოდ გარდაცვალების რისკს ამცირებს, იმიტომ რომ ამ პროგრამაში ჩართული ადამიანები პეროლაურად, ანუ აი ესე მიდიან, დალევენ მედიკამენტს და გამოდიან, ხო, პირობითად. თუ გარეთ მოიხმარს ის ნივთიერებებს, ინექციურად მოიხმარს, არ იცის რას მოიხმარს და იქ ოვერდოზის რისკი გაცილებით მაღალია და ესეც დადასტურებულია, რომ ინექციურად ქუჩაში მოხმარებლები უფრო მეტი კვდება, ასე ვთქვათ, ბოლო-ბოლო ადამიანი, ვიდრე ვთქვათ ამ პროგრამაში პირიქით, ხო, ამცირებს ძალიან სერიოზულად ამ რისკს. მეორე ინფექციების გავრცელების რისკს ამცირებს და თუ იმპლემენტაცია, ანუ აღსრულება ამ პროგრამის იქნება ბიოფსიქოსოციალურ ჭრილში, სოცმუშაკები ჩართული, ფსიქოლოგები, ფსიქიატრები, არ ვიცი, დასაქმების შესაძლებლობა, ინტერესთა სფეროს გამოვლენა, ანუ რესოციალიზაციის პროექტებიც იქნება უფრო გაფართოვებული. რა თქმა უნდა, ყველაზე ეფექტური საშუალება იქნება ოპიოიდზე დამოკიდებული ადამიანების სამკურნალოდ. მაგრამ თუ ჩვენ უბრალოდ მაინც კარგია ეხლა რომ თქვა ვინც იქ დადის ვიდრე ქუჩაში ირბინოს, სულ რომ დამახინჯებული ფორმით იყოს, ეხლა როგორც არის თქვა და დამახინჯებული ალბათ ცუდი სიტყვაა, მაგრამ არასრულყოფილი პროგრამაა ესე რომ თქვა, ხო, იმიტომ რომ ეს კომპონენტები შესუსტებული აქვს. ანუ კარგი იქნებოდა რომ გაგვეძლიერებინა ეს კომპონენტი, მაგრამ თუ ვერ ბაძლიერებთ, მათი დახურვა კიდევ უფრო მეტი ადამიანის გარდაცვალებას გამოიწვევს, მაგაში ვარ 100% დარწმუნებული. იმიტომ რომ იმ ადამიანებისთვის პროგრამის დახურვა აპრიორში, ხა 10 წელი რო დადის ადამიანი პროგრამაში, იმას რო პროგრამას დაუკეტავ. საწავო, თქვენი აზრით, რა უნდა ქნას? წავა და ისე ქუჩაში მოძებნის ნარკოტიკებს და მოიხმარს. დიდი ალბათობაა მაგისი რა. ამიტომ რა თქმა უნდა, მხარს დაუჭერდით, რომ ეგ პროგრამები უფრო გაფართოვდეს, უფრო ხარისხიანი და უფრო მასშტაბური გახდეს. და ხელმისაწვდომობა დღეს რო შეამცირეს და იმიდან რა ქვია, ლენტეხიდან, სვანეთიდან რო ქუთაისში და ზუგდიდში უწევს ხალხს წამლის დასალევად, ჩამოსვლა, ნუ არ ვიცი, ყოველ დღე ფულს კრივავენ, რომ ტაქსი დაიქირავონ და ჩამოვიდნენ წამალი, დალიონ, წავიდნენ უკან. და ყველა რეგიონს ეგ პრობლემა აქვს. თბილისშიც რაღაც მარტო რამოდენიმე რაიონებად დაყვეს თქვათ და 7-8 პუნქტი დატოვეს, დანარჩენები დახურეს, როცა თქვათ თითქმის ყველა უბანში ხელმისაწვდომი იყო. ეხლა იქ ვიღაცა აქვთ არგუმენტები, რომ მაგალითად გამოქონდა წამალი და ყიდიდრენი. მეც გამიგია. რა ვიცი, მაგის გარეშეც ყიდიან წამალს. ანუ მაგას უნდა ვებრძოლოთ, რომ წამალი არავინ არ უნდა გაყიდოს, ესე რომ ვთქვა და ექიმის დანიშნულების გარეშე რაღაცა ნარკოტიკი თუ ვიღაცა გამოვაკდა იმას ბოროტად იყენებს, კი ბატონო, მაგას კრიმინალი ქვია და დანაშაულია და დაისაჯოს. ვინცაც ფინანსური სარგებელი აქვს, მაგედან და ასე შემდეგ, მაგრამ ვინც არ აკეთებს მაგას,
ანუ 16 ბენეფიციარიდან პირობითად ვამბობ რა 50 კაცს თუ გამოვაკ და წამალს ყიდის 15550 კაცი მაგის გამო უნდა დავსაჯო თუ ანუ ვერ ხვდები ერთი მეორესთან აკავშირში ანუ რა კვლელობაც ხდება საქართველოში თითქმის ყოველდღე რა ვიცი ნიუსებს თუ გადახედავთ რა ვქნათ ეხლა მაშინ იარაღის ტარება აუგზავნოთ ესე გამოდის რა იმიტომ რომ ვიღაცა აიღო იარაღი და მოკლა კახეთში მაგალითად რა კვირა არ გავა ვიღაც ჩამოივლის და მიაცხრილავს ვიღაცა მართალია და აი აქ უნდა გკითხოთ ამ თქვენს გამოსავალზე როგორ უნდა მოგმართოთ ადამიანმა რა ხდება თქვენთან და როგორ შველით ამ პრობლემას ხო გამოსავალი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რგოლი ამ დიდ სურათში მაგალითად თუ ნივთიერებების მომხმარებელი ადამიანი გადაწყვეტს, ანუ გადაწყვეტილება არის, მოდი ესე ვთქვათ, დასაწყისი რაღაცა პრობლემის შეცვლის, ხო? საქართველოში დღეს ესეთი მდგომარეობა გვაქვს. ერთია რომ უნდა გადაწყვიტოს ადამიანმა, რომ უნდა რაღაც შეცვალოს. და მეორე არის მე რამდენი სერვისი უნდა მოიაროს, რამდენი ფული უნდა დახარჯოს, რომ მიიღოს ხარისხიანი სერვისი. იმიტომ რომ არ არსებობს სახელმწიფო დაფინანსება ფსიქოსოციალური რეაბილიტაციის, ნარკოლოგიური დეტოქსის მიღმა, ესე რომ ვთქვათ რა, სხვა ისეთი ხელშესახები, ფართომასშტაბიანი მულტიპროფილური დახმარების სერვისი არ არსებობს საქართველოს სამწუხაროდ რა. კარგი იქნებოდა თუ ამას ოდესმე გავაფართოვებთ. ანუ რას ვამბობთ, რომ გაიარა ნარკოლოგიური დეტოქსი და ვამბობთ, რომ ეს არ არის საკმარისი. ანუ ფიზიკური ეგრეთ წოდებული აბსტინენცია ლომკას რო ეძახიან რომ მოიხსნა ამის შემდგომ ჭირდება ადამიანს ფსიქოსოციალური რეაბილიტირება რომ ისწავლოს ფხიზლად საკუთარ თავთან ცხოვრებაც სამყაროსთან კომუნიკაციაც ბედნიერების აღქმაც თავიდან ანუ ხალისი დაუბრუნდეს ანუ რწმენა გაუჩნდეს რომ ფხიზლად ცხოვრება და ხარისხიანად ცხოვრება თავსებადია იმიტომ რომ ამ პრობლემის მქონე ადამიანებს აქვთ ესეთი განცდა უმრავლესობას რომ ნივთიერებების მოხმარების გარეშე ცხოვრება ხარისხიანი ვერ იქნება და ის შემთხვევები, როდესაც მხოლოდ ნარკოლოგიური დეტოქსით შემოვიფარგლებით, სამწუხაროდ ხშირად ეს არის ფრაგმენტული და გრძელვადიან, ასე ვთქვათ, პერსპექტივაში ვერ უზრუნველყოფს ხანგრძლივ და ხარისხიან რემისიას რა. სამწუხაროდ ესეთი შედეგები გვაქვს. ამიტომ გამოსავლის მსგავსი სერვისების დანერგვა, ხელმისაწვდომობის გაზრდა, ამ ადამიანებზე აღდგენის პროცესის შემდგომ რესოციალიზაციის ჩვენ რეაბილიტაციას რო გაივლიან ერთ ეტაპს ვთქვათ, ხომ მე აქვს პოსტრეაბილიტაცია. ანუ აი დაისწავლა ვთქვათ რაღაცეები, უნარები გამოიმუშავა რაღაცეები აღადგინა და ეხლა როგორ უნდა იცხოვროს. და უკვე ჩვენთან მოდის, მე საგამოს მიდის, ანუ ნელ-ნელა გადის ადაპტაციას რეალურ სამყაროში, როგორ უნდა ვიცხოვრო. კითხვა, კაი რა გავაკეთო. რა თქმა უნდა, იქ შეზღუდვები აქვს ბევრი. უფლებრივ ნაწილში ვიღაცას პირობითი აქვს რაღაცის გამო, ვიღაცას საბუთებს არ აძლევენ, ეხა მაგალითად დინამიურზე ვერ გადის, ერთი წელია უკვე ფხიზელი ადამიანი და არ აძლევენ მართვის მოწყობას, რომ თქვა დისტრიბუციაში დაიწყოს მუშაობა. რატო? იმიტომ რომ პროგრამაში იყო და გამოსვლიდან 3 წელი უნდა გავიდეს, არ ვიცი წლებიც თან რაზე დაფუძნებით არის, რომ ანუ 3 წელს აძლევენ ადამიანს, რომ შენ 3 წელიწადი უეჭველი უნდა გამოსწორდე და მე გაგატარებ ნარკოლოგიურ და აი მაშინ თუ ფხიზელი 2 წელიწად ნახევარი რომ მოიხმაროს არა უშავს და ბოლო თვე რო არ მოიხმაროს და სუფთა მივიდეს და ჩააბაროს ანუ ხო ხდებით არა არგუმენტირებული ანუ შეუძლია ადამიანს მოემზადოს იმ კონკრეტული დროის გასვლის მერე ხო ანუ ეს ხო ვერ აღმოფხრის ვერ უმკურნალებს ქრონიკულ დაავადებას აქ შემოდის ეს სიტყვა ქრონიკული რომ ამ ადამიანებს უკვე ვისაც პრობლემა აქვს ქრონიკულად რაღაცა ტიპის მხარდაჭერა ჭირდება და ჩვენი დახმარების შემდგომ ჩვენთან რომ მოდის ჯერ ერთი ჩვენთან მოსული ადამიანი მინიმუმ აი ნაბიჯ რა გზაა გასავლელი იმ კონსულტაციას მაინც მიიღებს სრულფასოვანს ამომწურავ პასუხს რომ საიდან დაიწყოს და სანამდე უნდა მივიდეს მე ამ სერვისებს ყველაფერს რომ გაივლის შესანიშნავი თვითდახმარების ჯგუფები არსებობს სადაც პირები ვისაც წარსულში ქონდა ნივთიერებების თუნდაც მოხმარების გამოცდილება დღეს ერთმანეთს უზიარებენ გამოჯანმრთელების გამოცდილებას და უფასოა და გადავამისამართებთ ხოლმე იქ და დადიან პერიოდულად ერთმანეთს ანუ ალტერნატიულ სოციუმს ქმნიან ერთმანეთს რწმენას და იმედს უზიარებენ და ერთმანეთს უზიარებენ გამოცდილებას როგორ იცხოვრონ ფხიზლება ანუ რა ვიცი მშვენიერი შესაძლებლობაა პირობით მაგრამ აქამდე რომ მივიდეს ადამიანი ჯერ რაღაცა საბაზისო რაღაცეები უნდა მოაწესრიგოს სხვანაირად სამწუხაროდ მოკლედ შედეგზე იშვიათად გავდივართ ესე იგი თუ სწორად გავიგეთ ჯერ თავისი თანხმობით მოდის თქვენთან ნებაყოფლობითია კი ბატონო მე დამოუკიდებლად გაქვთ ეს მკურნალობის კურსი თუ ჯგუფური თერაპიებიც გაქვთ ჩვენ გვაქვს მაგალითად რეზიდენტული სახლი სადაც ადამიანი შესახლდება და ართმევთ ხო ტელეფონს
ტელეფონს. ხო, გარეს სამყაროსთან წტომა არ აქვს, მობილური, იმიტომ რომ ყურადღების ფოკუსირება უნდა მოხდეს მის ცხოვრებაში ყველაზე მნიშვნელოვან რაღაცაზე, აღდგენა, რეაბილიტაცია და გამოჯამთელებაზე, იმიტომ რომ თუ რამე ყურადღების გადამტანის საშუალებები თან აქვს, მაგალითად ტელეფონი, მაგალითად ოჯახთან კომუნიკაცია, მაგალითად სამსახურთან რაღაც წვდომა ესე ინტენსიური, ხო? ეს იწვევს ფოკუსირების გადატანა სხვა რაღაცაზე და მნიშვნელოვანი, მაგაზე მნიშვნელოვანი პრიორიტეტი სინამდვილეში ადამიანს არ აქვს. თუ ის არ მოაწესრიგებს ამ პრობლემას, ვერც ფუნქციურია, ვერც პარტნიორს უნდა, ნდობას ვერ აღიდგენს, სამსახურში ვერ არის ფუნქციური, პასუხისმგებლობას ვერ იღებს, სულ იტყუება, სულ მანიპულაციებშია, სულ რაღაცა ჭირდება, სულ დახმარება ჭირდება და ამიტომ ეს საბაზისო უნდა მოაწესრიგოს და მე იქიდან დაბრუნდება და გააგრძელებს ცხოვრებას და ფუნქციონირებას, ასე ვთქვათ, ხარისხიანად. ჩვენთან 3 თვე არის დაყოვნების პერიოდი, პირველი ეტაპის პირველი თვის შემდეგ უკვე რომ ასე ვთქვათ ცოტა რომ წამოიჩიტება და თვალებში გამოიხდება, მე უკვე ვაძლევთ კვირაში ერთხელ ოჯახთან კომუნიკაციის საშუალებას, რომ მაინც ვფრთხილობთ, რომ პირველივე თვეში არ მოვახდინოთ კომუნიკაცია, იმიტომ რომ ოჯახსაც მომზადება ჭირდება, როგორ დაელაპარაკოს ამ ადამიანს. ხშირად ეუბნებიან, რასაკეთებ შენ მაგდენი ხანი, ხა მაგისთვის გცალია? მოდი რა, ისინიც ვერ ხვდებიან რა სირთულის და რა სიღრმისეულ სამუშაოს ატარებს ის ადამიანი. პირველ რიგში წარმოიდგინეთ, რომ მოხმარება დაიწყო 16 წლის ასაკში და გამოჯამთელებას იწყებს 40 წლის ასაკში. პირობითად ვამბობ, თუნდაც 20 წლის ასაკში და 20 წლიანი უფსკრული აქვს რა, ილუზორული სამყარო აქვს შექმნილი ნივთიერებების მოხმარების ფონზე და უცბად ეს ყველაზე ძვირფასი ბერკეტი და ყავარჯენი გამოაცალეს რა და ოჯახი წნეხის ქვეშ აქცევს, რომ ამ ხელა კაცი ხარ, თავი ხელში აიყვანე, იცხოვრე რა და ეს გააკეთე, ის გააკეთე, 40 წლის ადამიანის შესატყვის პასუხისმგებლობას ითხოვს მისგან, როცა ის შინაგანად ძალიან პატარა არის, ემოციურად ისეთი მგრძნობიარეები არიან, რომ ფხიზდებიან, რომ აი ყველაფერზე მარტივად ბრაზდებიან, გაღიზიანებულები არიან და ამ ემოციების მართვის რეგულირება ჭირდებათ, რაღაც ასერტულობის ტრენინგები ჭირდებათ, რომ რაღაცა თავის საზღვრები დაიცვან, პასუხისმგებლობის აღება ისწავლონ და ჩვენთან აი დღის წესრიგი არის როგორც იცით, რეაბილიტაცია კი ქვია, მაგრამ ძალიან ხშირად აბილიტაცია ხდება. როგორ მუშაობს არეცხი მანქანა, არ იცის 40 წლის ადამიანი პირობითად. მიიყვანა ნახევენ, ნახე, აი ესე გამოწევ ამას, აქ ჩაასხავ ამდენ სითხეს, აქ შეალაგებ შენს ტანსაცმელს, მე დაკეტავ კარი, ეს დეტალურად, რომ ადამიანმა დამოუკიდებელ ფუნქციონირება ისწავლოს. არა აქვს გამოცდილება, ეხლა მარტივი მაგალითი მომყავს, მაგრამ დილაობით ერთმანეთს საჭმელს უმზადებენ, ეგეც თერაპიული დატვირთვა, პირობითად ვამბობ, შუა დღეს და საღამოზე გამზადებული ამოდის და იმას მიირთმევენ. ერთად ხდებიან საჭმელად, ერთად დგებიან ერთ და იგივე დროს, ძილის რეჟიმი, ყვების რეჟიმი, რუტინული რაღაც ყოველდღიური ფუნქციები, სივრცეებს თვითონ ულიან, არ ყავთ დიასახლისი, არ ყავთ მზარეული, თვითონ რომ ისწავლოს და იქიდან რომ ჩამოდის მერე, ხო, რომ აი რო აღმოჩნდეს მარტო გააგრძელოს ცხოვრება რა. სულ ვიღაცა დედა რომელიც 14 წლის გახდა, მეუღლე რომელიც დაიღო, ესეც 3 შვილი ყავს, ხო? ესეც სოციალური მომენტის ძალიან მნიშვნელოვანი. ასევე სწავლობენ ჯანსაღ ურთიერთობებს. როგორ უნდა დააფიქსირონ საკუთარი აზრი. მაგალითად, ეხლა ჩვენ აქვს ხედვარ და შეიძლება რაღაც საკითხთან დაკავშირებით გქონდეს სხვადასხვა აზრი, ხო? როგორ შეიძლება კონსტრუქციულად დავაფიქსირო ჩემი აზრი ისე, რომ თქვენი ღირსება არ შევლახო, არ მივაყენო იმას შეურაცხყოფა და თან ჩემი პოზიცია თქვენ დავაფიქსირო ამ საკითხთან დაკავშირებით ესეთი აზრი მაქვს. აი ამასაც სწავლობენ, იმიტომ რომ აი ეს მიღებაზე ორიენტირებული ცხოვრების წესი, რომელსაც დაავადება იწვევს საბოლოო ჯამში, იწვევს ამპარტამნულ და ქედმაღლურ ეგოცენტრულ ხედვას სამყაროსი და ეს ამ ადამიანებისთვის სხვისი აზრის მიმღებლობის ხარისხიც კი დაბალი. ამიტომ ამბობთ ხოლმე, რომ რაღაცა ტიპის სულიერებაშიც, თუმცა რელიგიას არ გულისხმობ, ხა, მაგალითად თავმდაბლობა, მოსმენის უნარის გამომუშავება, იქ ჯგუფური დღეში 6 ჯგუფი ტარდება, რომ ელემენტარულად ადამიანმა 40 წუთი 45 დაჯდეს და მოისმინოს რა ხდება, ინტერაქციაში ჩაერთოს, უკავშირი მიიღოს, უკავშირი მისცეს, თავის-თავი გვერდიდან დაინახოს, თავის ხარისხები. ახალი ნიჭი რო აღმოაჩინოს. ხო, რაღაც შეიძლება აღმოაჩინოს იქ არტ თერაპია ტარდება, იოგა, ბევრი აქტივობა არის ხა, ყველაფერს ჩამოთვლი, მაგრამ ისეთ საინტერესო პროცესში შევლის თვით შემეცნების პროცესში შედის და ნახეთ საბოლოო შედეგი როდის დგება, როდესაც ადამიანი გაიცნობს საკუთარ თავს ახლოს და იმ შინაგან სიცარიელეს, რომლის გამოც საბოლოო ჯამში მოიხმარდა რაღაცა პერიოდი ცხოვრების, ხო? გაუჩნდება რწმენა ღირებულება, რომ ამ გარედან შევსების გარეშეც სავსეა
და არ ჭირდება გარედან მას რაიმეს მიღება, რომ იგრძნოს სიამოვნება, გადალახოს კომპლექსი, იყოს შრომის უნარიანი, კონდეს რაღაც პარტნიორთან კარგი კომუნიკაცია ან ურთიერთობა და ასე შემდეგ. ანუ ის მიზეზები, რატომაც შეიძლება მისი თავი ფიქრობდეს, რომ ეს თუ არ მიიღო, ამას ვერ იზამს, ანუ ეს რწმენა ღირებულებები უნდა შეიცვალოს და რაღაც ახალი საყრდენი უნდა გაჩნდეს რა. იმიტომ რომ ახალი საყრდენის გაჩენის გარეშე გამოჯამთელება და ეს რემისია იქნება სუსტი და დროებითი ფრაგმენტული. ანუ ხარისხიანად გრძელვადიან მოტივაციას ეს ადამიანი ვერ შეინიშნება. ესა ჩვენი პირადი დაკვირვება და ჩვენი სტატისტიკა და ასე. და ადამიანი, რომელსაც ეს საზრისი გაუჩნდება, გაიჩენს ახალ საყრდენს და ტყუილების манипуляციების, ღალატის, სხვა ადამიანების გამოყენების, იოლიფულის შოვნის ნაცვლად დაიწყებს ახალი პრინციპების დანერგვას მის ცხოვრებაში, მაგალითად ისეთების როგორიც არის გულწრფელობა, პატიოსნება, სხვებზე მზრუნველობა, აბა რით შემიძლია დაგეხმაროთ. ამიტომ ჩვენი რეაბილიტაცია გაჯერებულია მსახურებით, ფუნქციებით, რომ ადამიანმა ნელ-ნელა დაიწყოს იმის გავარჯიშება, რომ აი ჩვენ ეს სივრცეში რო ვართ, ამ სივრცეს ვიზიარებთ და მეც უნდა მივიღო მონაწილეობა ამ სივრცის სიზუფთავის შენარჩუნებაში, თქვენი სივრცის და საზღვრების გათვალისწინებაში, იმაში რომ საპირფარეშო ერთი გვაქვს და გვაქვს 4 და შეიძლება ერთმანეთს ვკითხოთ, რომ აბა შენ როდის დაგჭირდება თქვათ, იმიტომ რომ საქმეზე პირობითად ვამბობ, ხო, აი შენ ამის მერის კაი მაშინ მე შევალ აბაზანაში. აბაზანაში რო შევალ, მე სხვა რო შევიდეს და ისარგებლოს, იმას მოწესრიგება ჭირდება და არავინ არ არის ვალდებული, არც ოჯახში და არც დედამიწაზე არსად, თუ რაღაც ფასიან სერვისში არ ვართ და არ ვიხდით მაგაში სპეციალურად ფულს, რომ ვიღაცამ ჩვენ ამას მიხედოს და ძალიან პატარ-პატარა რაღაცეებშიც ძალიან დიდი აზრი დევს და ეს ყველაფერი მთლიანობაში, რა თქმა უნდა, იქ კოგნიტურ-ბიჰევიორული თერაპია ჩართული, ანუ თერაპევტები გადამზადებული სპეციალურად ადიქციის მიმართულებით. იქ არის მოტივაციური ინტერვიუების ტექნიკები, ეხლა იმ ტექნიკებს ვასახელებ და მიმართულებს, რომლებიც მეცნიერულად დასაბუთებული, მტკიცებულებითი მიდგომები ადიქციასთან მკურნალობისთვის, ოღონდ ინტეგრირებული უნდა იყოს რაღაცასთან ერთად და არა ცალკე აღებული ფსიქოლოგი ან ცალკე აღებული თანასწორ განმანათლებელი. ჩვენთან ძალიან ბევრი ადამიანი მუშაობს, ვისაც წარსულში ქონდა გამოცდილება მოხმარების და დღეს ფხიზლები არიან და გამოჯამთელებაში არიან და მათი გადამზადება ხდება, ჩვენ გავაკეთეთ კონსულტანტების სკოლა. და იქ ხდება ამ ადამიანების სპეციალურად გადამზადება, როგორ უნდა მოახდინონ მერე მოსული ადამიანების კონსულტირება და როგორ უნდა დაეხმარონ მათ გამოჯამთელებაში. თუნდაც პირად მაგალითზე, ხო? ნუ პირადი მაგალითი მე პროფესიის დროს უკვე ცალკე გადადის, მაგრამ ის ცხოვრებისეული გამოცდილება რა თქმა უნდა ძალიან მტკიცია და რა შეეხმარებათ, იცით, რომ იმას, რასაც უზიარებენ სხვებს, თუნდაც პროფესიულ ცოდნას, იმდენად მყარი და იმდენად სანდოა, რომ ყველაზე დიდი სანდოობა ჩნდება მე მაგ ადამიანებს. ანუ სერვისში როგორ უნდა მოიყვანო პრობლემის მქონე ადამიანი, ვერ მოგყავს, ანუ სანდოობა არა აქვს და იმ ადამიანებს ენდობა, იმიტომ რომ მათ იციან ისინი რა ტკივილს გადიან, რას გრძნობენ, რას შეიძლება ფიქრობდნენ, რა სირთულეებს აწყდებიან და მათთვის გასაგებ ენაზე ესაუბრებიან. ეს უკვე connection, ანუ დაკავშირება ხდება, შეკავშირება ხდება და რაღაც ემოციური ბმა რო არის, ნდობა ჩდება. ნდობა რო გაჩდება, უკვე მათი დახმარების შესაძლებლობაც უფრო მეტია. და ესე ცალ-ცალკე სერვისებად გაფანტული ყველა კარგი შეიძლება აი ზე პროფესიონალი ადამიანი იყოს, მაგრამ თუ მულტიდისციპლინარული გუნდი არ მუშაობს და ჩვენი გამოცდილებით და პლუს აქ არ არიან ჩართული ეს თანასწორ განმანათლებლები, ანუ პირები, ვისაც წარსულში ჰქონდათ გამოცდილება, ეფექტურობის მიღწევა ძალიან რთულია და სანდოობის მოპოვება ამ ადამიანების. აი ძალიან ხშირად მოდიან ჩვენთან გვეუბნებიან, რომ ესე ვინმე რომ დამლაპარაკებოდა 15 წლის წინ იქნება მაშინ გადამეწყვიტაო რა, ანუ ვერსად ვერ მივაგენიო, ჯერ არც ეძებენ დიდად, მოდი ესე ვთქვათ და არა აქვს მაგ დროს სურვილი, იმიტომ რომ მაშინ ძალიან ბევრი ეფექტს აძლევს ნივთიერება, ხო? მაგრამ ოდესაც უკვე აი დაიღალა, ფსკერთან ახლოს მივიდა და ძიების პროცესია, ძალიან მნიშვნელოვანია რომ სწორ ადგილას აღმოჩნდეს რა და ვფიქრობ, რომ გამოსავალი მაგალითად ზუსტად ის სწორი ადგილია, სადაც შეგვიძლია, რომ შეიძლება ჩვენ სერვისში საერთოდ არ იყოს ამ წუთას მზად ჩასართავად, მაგალითად პროგრამაში იყოს და ერთი წელი დაჭირდეს, რომ თუნდაც დოზები დააკოს, მაგრამ თუ ის მტკიცედ გადაწყვეტს, რომ მას ის მზად არის ფხიზლად ცხოვრებისთვის და აი დაკლების პროცესში შეიძლება თანხლება, ფსიქოლოგიური მხარდაჭერა, სამოტივაციო საუბრები, კონსულტირება, რომ მოემზადოს ადამიანს, იმიტომ რომ ესე მარტივი არ არის, ხა ამდენი წელი რომ დადიხარ და სულ მედიკამენტის ზემოქმედების ქვეშ ხარ პირობითად, ხო? ესე უცბად რომ ხა გაგიშვან და აბა მიდი ფხიზლად იცხოვრე, ძალიან რთულია. ამიტომ ამასაც მომზადება ჭირდება, კარგი ახსნა ჭირდება, რომ აი როგორ პროფესიულად, რომ როგორ ხდება, რა გზა უნდა გაიაროს, ეტაპები რა არის, რა დანიშნულება აქვს ნარკოლოგიურ დეტოქსს, ხა ვერც ერთ მიმართულებას ვერ დავაკნებთ, ეს დეტოქსი
ძალიან მნიშვნელოვანია ფიზიკური აბსტინენცია, ლომკა თუ არ მოიხსნა ეგრეთ წოდებული, ხო? ვერ ფოკუსირდება ამ ფსიქოსოციალური რეაბილიტაციაზე, იმიტომ რომ ფიზიკური ტკივილები აქვს, ფიზიკური ჩივილები აქვს, სიმპტომატიკა აქვს, ხო? ეს თუ არ აულაგდა საბაზისოდ და არ დაალაგდა და მართლა ჩვენაზე თვალებში არ გამოიხედა, რა რეაბილიტაცია უნდა გაიარა. ამიტომ ჩვენ თანამშრომლობთ კლინიკებთან. ანუ ჯერ უნდა მოიხსნას და შემდეგ მოვიდეს თქვენთან. ანუ ნივთიერებების მოხმარების ეპიზოდი როცა აქვს, ან პროცესია მოხმარების და არა აქვს ეს ამბავი მოგვარებული, ჩვენმა სერვისში არ ვსვამთ. იმიტომ რომ ჯერ ის უნდა მოგვარდეს. კი ბატონო. მე ჩვენთანაც რომ მორჩება, არ ვეუნებით რომ всё, შენ დაამთავრე. ეხლა გჭირდება რესოციალიზაცია. გვაქვს შესანიშნავი მემორანდუმები, მაგალითად დამსაქმებლებთან და სასწავლო დაწესებულებებთან რა, რომ ეხლა არ მინდა ყველა კონკრეტულად დავასახელო, მაგრამ გვაძლევენ შესაძლებლობას რომ უფასოდ ამ ადამიანებმა გაიარონ პროგრამირების კურსი, რაღაცა ხელსაქმეს დაიწყონ, რომ ხო, რაღაცნაირად ეს ადამიანი საზოგადოებაში ხომ უნდა ინტეგრირდეს. თუ მას ფინანსური პრობლემები აქვს, სოციალური პრობლემები ისევ დარჩა, ურთიერთობებში დაძაბულობა აქვს, საბუთების აღდგენა არ შეუძლია, სამართლებრივად დევნის ქვეშ არის. მე მეუბნება რომ ზაზე რა აზრი აქვს რომ ფიზელია. ანუ ჩემი ცხოვრება არ იცვლება გეუბნება რა. და რა უნდა უპასუხო? არა გაქვს პასუხი. ამიტომ ეს კომპლექსური მიდგომა და დახმარება არის უპირობო და ნუ სხვანაირად არ გამოდის. ადიქცია და დამოკიდებულება არის ქრონიკული და მორეციდივე დაავადება და ჩავარდნა და რელაპსი, ეგრეთ წოდებული, ჩავარდნა და რეციდივი ითვლება მკურნალობის ნაწილად დღეს უკვე. ანუ ვინაიდან და რადგანაც კარგად გვესმის თვითონ ადიქციის ბუნება და დამოკიდებულების სიმძაფრე, მარცხად ვერაცე თუ არიანში ვერ ვიტყვით, რომ აი რახან ჩავარდა ადამიანი, всё უნდა დაყაროს ფარხმალი და მას არაფერი არ გამოუვა, ხო? თუმცა აუცილებლად სათქმელია, რომ არ არის აუცილებელი, რომ ყველა ჩავარდეს, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი შემთხვევა, რომელიც ჩავარდნის გარეშე უწყვეტი გამოჯამთელების და რემისიის პროცესია და მინდა გითხრათ, რომ ჩვენი პირველი ნაკადიდან 2019 წლიდანაც კი ყავს ადამიანები, რომლებიც უწყვეტ გამოჯამთელებაში არის 6 წელი, 5, ანუ ეს ითვლება ძალიან სერიოზულ რემისიის ვარდად რა. ეხლა რაც შეეხება პროცენტებს. ანუ ჩვენ ვითვლით როგორ 1 წელი და ზევით. ანუ რამოდენიმე თვის გამოჯამთელების გამოცდილებით შეიძლება უფრო მაღალი მაჩვენებელი ქონდეს, მაგრამ 1 წლის და ზევით როგორ გვაქვს? ვინც გაიარა 3 თვიანი რეაბილიტაციო კურსი, მათი 45% დღეს 1 წელი და ზევით ინარჩუნებს რემისიას. ვინც გაიარა 6 თვიანი კურსი, 71% ინარჩუნებს, ესა რა ქვია, რემისიას, ხო? ანუ რაზე მიანიშნებს არა მარტო ჩვენი, არამედ საერთაშორისო კვლევებიც, რომ მკურნალობაში დაყოვნების ხანგრძლივობა განსაზღვრავს ეფექტურობას. იმიტომ რომ წეგანაც მაგალითი მოვიყო 20 წელი რომ რაღაცას აზიარებ, როგორ შეიძლება ის 3 თვეში და 5 თვეში და 6 თვეში ისე აღმოფხრა და ისე მოაგვარო, რომ აღარ შეგაწუხოს, ხო? ეხლა თუ ჩვენ ადიქციის ბუნებასაც გავითვალისწინებთ, რა არის მნიშვნელოვანი? შეიძლება 1 წელი გაჩერდეს ჩვენთან, მაგრამ გარანტია 100%-იანი მაინც ვერ იქნება. იმიტომ რომ ქრონიკულია მდგომარეობა. ჩვენით ის დაგეხმარეთ. შენ თუ რეკომენდაციებს, რასაც გაძლევთ, გაითვალისწინებ, შენი ჩავარდნის ალბათობა იქნება მინიმალური. შენ თუ რეკომენდაციებს დაარღვევ, მაგალითად რეკომენდაცია გვაქვს შეწყვიტე კომუნიკაცია და ურთიერთობა აქტიურ მომხმარებლებთან. ეხლა შენ თუ რეაბილიტაციის მერე წახვედი, ისე უბანში დადექი, ისევ შენს მომხმარებელ მეგობრებს დაურეკე. ანუ ისევ დადექი და მოусმინე თქვათ ისინი ფულს როგორ შოულობენ, როგორ ურეკავენ ვიღაცას, ვისაც ნარკოტიკი აქვს, ანუ ეს შენ გამოიწვევს ტოლვას და მე ამ ტოლვის მართვა უკვე რთულდება. კი არის რაღაცა გზები, რომ გაუმკლავდე და გამოხვიდე მდგომარეობიდან, მაგრამ რატო იგდებ თავს ხელოვნურად საფრთხეში, ხო ხვდებით? იქ მეორე რეკომენდაცია, 21 რეკომენდაციას ვატანთ და ეხლა ცოტა ისე თითქოს ჩარჩუა, მაგრამ იმდენად სასიამოვნო ხდება მე, რომ რაღაც ცხოვრების სტილი იცვლება, საბაზისო წეგანას თქვით, ხო ის საყრდენია შეცვლილი და ადამიანი ალტერნატიულ თავის ცხოვრებას იწყებს. ხშირად გვეუბნებიან ხოლმე, რომ ანუ თქვენამდე და თქვენს მერე ცხოვრება, ანუ ორად იყოფა. იმიტომ რომ თვალსაწიერი იცვლება, მსოფლმხედველობა იცვლება, ხედვა და აღქმა სამყაროსის ზოგადად იცვლება გამოჯამთელების ფუნდამენტური ცვლილებების შემდგომ და აი აქ ჩდება რეალური შანსი, რომ ამ ადამიანმა, რომელმაც ფუნდამენტი მყარად ჩაყარა, ამაზე მერე მყარი რაღაცა თუნდაც შენობა ნაგებობა მეტაფორულად რო ვთქვა ააშენოს, რომელსაც სახურავი არ აქვს. იმიტომ რომ ქრონიკულია მდგომარეობა და მის მხარდაჭერას და პულსაციაზე ხელის დაჭერას სულ დაჭირდება, ასე ვთქვათ, ყურადღების მიქცევა. ოღონდ ეს არ ნიშნავს, რომ რაღაცა ანალიზები უნდა ჩაიტაროს სულ და ჩეკაპები იკეთოს, მაგრამ რაცა რეჟიმი დაიცვას ელემენტარული, სოციუმთან ისე შეზღუდული იყოს და ამ ტრიგერებში ეგრეთ წოდებულ მაპროვოცირებელ ფაქტორებს მოერიდოს, თავის ფსიქოემოციური მდგომარეობას უყურადღების ქვეშ ქონდეს, მძაფრ ემოციებსთან არ ქონდეს, თქვათ, გადაკვეთა სასურველი, იმიტომ რომ
მიდრეკილი ადიქციის პრობლემის მქონე ადამიანი, რომ მე ეძებს ამ ბრძაფ ემოციებს და ჩვენ ხშირი გვაქვს შემთხვევები, მაგალითად კვებაში უნინდებათ ხოლმე. ანუ კომპულსიურად იწყებენ ჭამას წონაში იმატებენ. ვიღაცა თქვათ ნიკოტინს დამოკიდებული. ხო, აი თქვათ არა, ნივთიერებების ჩახსნაზე ვამბობ, აღოთ ალკოჰოლი და სხვა ნივთიერებები არ განიხილება. ანუ ისეთი რა, ყავას, კოფეინის შემცველი პროდუქტების ინტენსიური მოხმარება, სამსახურის გამოყენება ბოროტად. ნახეთ, წამოვიდა სახლში უნდა დაისვენოს ოჯახთან ერთად და მაინც სამსახურზე ფიქრობს. ხვალ მივალ სამსახურში, ამას გავაკეთებ, იმას გავაკეთებ, ამას ვნახავ, იმას მოვაგვარებ. ანუ ფიზიკურად თუ სახლში ხარ, შენი გონება სამსახურში რატოა თან აკრიატებულად თუ სამსახურზე გიფიქრ. ანუ სამსახურ დამოკიდებულებაც ერთ-ერთი მტკივნეული გამოვლინებაა ადიქციის და ეს ყურადღება მისაქცევია. ადრენალინს ეძებენ ხოლმე ხშირად. ეხლა გქონდა ერთი кейსი, რომელიც მაგალითად მძაფრ შეგნებებს ეძებდა მოტოციკლის სწრაფად სიარული, ავტომობილით ჩხარა სიარული, პარაშუტით გადმო, ან ექსტრემალური რაღაცეები. ვიღაცა ამას ურთიერთობებში პოულობს. იწყებს ამ ურთიერთობების მოხმარებას, ემოციების. ნახეთ, დაიწყებს ახალ ურთიერთობას, ახლა მძაფრი ემოციების მოხმარება, იქნება რაღაცები, გაივლის რაღაც ეტაპი, აღარ აქვს ეს მძაფრი შეგნებები და მე აღარ უნდა იმ ადამიანთან ურთიერთობა, უნდა რომ რამენად მოიშოროს და ალტერნატივის ზებნა დაიწყოს. ანუ ხშირი პარტნიორების ცვლაც მახასიათებელია ხოლმე. არ არის აუცილებელი თან რომ ყოფილი მოხმარებელი იყოს ნივთიერებები. შეიძლება ისე ცალკე აღებულადაც გამოუვლინდეს ეს მიმართულება, ხო? ამიტომ ადიქციის გამოვლინებებზე თუ ვისაუბრებთ, იმდენი რაღაცა შეიძლება მოვიყვანოთ, ანუ სადაც ზომიერებას კარგავ, ყველგან ადიქციაა ჩათვალე რა. აი ნებისმიერი მიმართულება. შოპინგი გამავალე შემოგიგობრება კი. ხო, რატო? იმიტომ რომ ნახეთ, ყიდულობ კომპულსიურად, ანუ სურვილი მექანიზმი ნახეთ ანალოგიურად მუშაობს. აი თქვათ ნარკომოხმარებელი, აი ყველაზე ისეთი სტიგმატიზირებელი, მარგინალიზირებული ჯგუფია და რა ვიცი, ისეთი ემპათია მაქვს ამ ადამიანების, რომ თქვენ ვერ წარმოიდგენთ, ხო? რატო? იმიტომ რომ ანტისოციალური ქცევით ვლინდებიან და მიუღებელია, თორე აი შოპინგზე დამოკიდებული ადამიანის ფსიქიკა ანალოგიური მექანიზმით მუშაობს. ნახეთ როგორ ითქვა, ანუ მოვიდა აზრი, რომ რაღაცა მაკლია. ნახე, რაღაცას შევჭამდის ამბავია, რაღაცას შევიძენდი. დავიწყე იქ რაღაცეები, შეიძლება ინტერნეტში ვნახე, როცა რა ჩანთაა, ბიჭო, ეს უნდა დავითრიო. ანუ მექანიზმი ჩაირთო და მთელი ჩემი რესურსი, მთელი ჩემი ფიქრები, მთელი ჩემი მოქმედებები მომართულია ამ შედეგის მისაღწევად. რა მნიშვნელობა აქვს? ჭიქაა, ნარკოტიკია თუ რაღაცა ნივთი, რომელიც შენ მოგწონს, ხო? ანუ ყველაფერს აკეთებ იმისთვის, რომ ეს შედეგი მიიღო. ეხლა ნახეთ, ემოციურად იმდენად გამომწვევია ეს მდგომარეობა, რომ ადამიანი იწყებს ამის საპიწონად მოქმედებას. ფული თუ არა აქვს, იშოვის, გამოართვევს ვიღაცას ის, ანუ არ გაჩერდება მაგით, ხო? ანალოგიურად მოქმედებს ის ადამიანიც. წავიდა, ნახეთ, შეიძინა და ხშირად ამბობენ, რომ არც კი გამიხსნიაო. ანუ გამოდის, რომ აზარტი არის რა, პროცესია მთავარი და არა შედეგი. მექანიზმა იმუშავა, შენ დაიკმაყოფილე ეს, რომ შეიძინე და ის შეიძლება არასდროს არ გამოიყენო. ან ხო. ანუ შეიძლება არც ნახო, მაგრამ თუ ნახე, შეიძლება თვეები გავიდეს და არც კი გამოიღო კარადიდან და მე უგროვდებათ ეს უსარგებლო ნივთები, ძალიან ხშირად ეხა მაგალითად თემუდან რო იწენენ ხოლმე რა, რომ აი ხელმისაწვდომობა უფრო იაფია, უფრო არ გენანება, ან მოტივი სხვადასხვა, მაგრამ ადამიანებს უყურებ და აი ყოველ დღე რაღაცას იწერენ. აი იმაზე იყო მე მგონი ერთ-ერთ სოციალურ ქსელში იდე რომ ქალი ხსნის და კაცი ეკითხება ეს რისთვის არის? ეს არის კარტოფილის გათლის შემდგომ გამწურავი. რაღაც ამ ისეთი ნივთები აქვს, რომელიც ცხოვრებაში ვერაძოს ვერ გამოიყენებ რა. მაგრამ მაინც დააგროვებს, ხვდები ამას? ანუ კომპულსიურად გამოდის, რომ აკვიატებული როგორც აზრი არსებობს, ისევ ქცევაც არსებობს და ეს აზრი უკვე შემაწუხებელი რო ხდება, მე მიდიხარ ქცევას და იმეორებ მე სულ. ადიქცია ეგ არის, მეტი არაფერი. ეხა შოპინგში გამოგივლინდება, ეხა დაზიანების კუთხით შეიძლება იმ ხელა ის არა აქვს, მაგრამ ნახეთ, ეგრეც ვერ ვიტყვით რა. იმას რომ კვეცო და ან გაუჩერო ექცევა ისეთ ემოციურ იმაში შეიძლება ჩავარდეს კრიზისში, რომ აგრესია გამოიწვიოს, იჩხუბოს, კამათი გამოიწვიოს, ოჯახის სხვა პრიორიტეტები ვერ დააპრიორიტეტოს და ანუ აქ მე ვიცნობ სხვადასხვა ერთ ქალბატონს, რომელიც ესე მეუბნება, რომ ყოველ დღე სამსახურის მერე იქ რო არ გავიარო, არ შეამო ჩუმად მეუბნება, რომ ოჯახის წევრებმა არ გაიგონ, ხვდებით? იმიტომ რომ იცის რომ მაგაზე უკვე რეაქცია აქვს, იქ სახში ელოდებიან, ერთად უნდა იუახში მონ მერე სადღაც მიდიან, მაგრამ არა, ის არის მნიშვნელოვანი, ხვდებით? და ანალოგიურად მუშაობს უბრალოდ ნარკოტიკის მოპოვებას უფრო მეტი რესურსი, უფრო მეტი კანონდარღვევა და უფრო მეტი ძალისხმევა ჭირდება და უფრო მეტად ეტყობა. თორე
ვიღაც ქალბატონი რომ მოდის რაღაც ჩანთებით, არავის არ აქვს აგრესია და ეს შოპინგზე დამოკიდებულიაო და ნახეთ, რამდენი რამე იყიდაო, არავინ არ იძახის და თუ ის მოხმარებული ადამიანი დაინახეს, მოხმარებული კაცი ხვდებით რა არის პრობლემა, ანუ აღქმებშიც ხო პრობლემაა რა. ადამიანები როგორ აღვიქვავთ ამ მდგომარეობებს და მინდა გითხრათ რომ განვითარებულ ქვეყნებში თქვენს მიერ ნახსენები თუნდაც ოპიოიდების მხარდაჭერი თერაპიები აფთიაქებში ხდება განხორციელება. ანუ აი მე როგორ შევედი გუშინ და თხევადი საპონი და ბრიტვის პირი ვიყიდე, ესე შემოდის ვიღაც ადამიანი, რომელზეც არავინ არ იცის ისთვის შემოვიდა, აჩვენებს იმ რაღაცა საბუთს დაუსხავენ ესე მედიკამენტს, დალევს და გამოდის, ანუ არავინ არ იცის რომ ის რას სვამს იქ და რისთვის არის შესული. და ჩვენთან მოდიან აი რომ ნახოთ თვითონ გაცემის პუნქტებში თვით სტიგმა რამდენად ძლიერი ეს ადამიანები როგორ მიდიან მედიკამენტის დასალევად კაპიშონები სათვალეები მანქანიდან გადმოდიან აქეთ იქით იყურებიან ვინმე არ დაინახოს ანუ ეგეც ხო მაგათი ბრალი არ არის რატო გაუძლიერდა თვით სტიგმა იმიტომ რომ სახელმწიფო საზოგადოება ოჯახი სოციუმი ყველა თუ ვინმე დედამიწაზე მათთვის არსებობს ყველა ეუბნება რომ ის დამნაშავეა ის ცუდია ის არასწორია მატყუარა მოღალატეა და ანუ ცუდი ადამიანი კლიშეს აკრავენ და მე თვითონაც იჯერებს ხვდებით რომ ფხიზდება მეუნება ზაზა ჩემნაირმა ადამიანმა რატომ უნდა იცხოვროს ანუ უკვე ეგზისტენციალურ კრიზისშია ტიპი შესული რა და შენ ეხა ის უნდა გადაარწმუნო რომ იცი რა გამოგივა არა უშავს ანუ ძალიან კოლოსალური სამუშაო უნდა ჩატარდეს მე ვისარგებლე შემთხვევით და ჩემ გუნდს მინდა რომ ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო 50 თანამშრომელი მყავს უკვე და ნუ ყველა ჩაუხრელად მუშაობს რომ ერთი ადამიანი მაინც გადარჩეს რა და ის ერთი ადამიანი მე რო ბრუნდება ეხლა მადლიერების მესიჯები ტელეფონი არ მაქვს წაგეკითხოთ ხო ოჯახები როგორ გწერენ რომ ანუ მის გარშემოც მე ქაოსის ტკივილის და ტანჯვის ნაცვლად შემოაქვს თავისუფლება, სიმშვიდე, ბედნიერება და ანუ ოჯახმა მოისუნთქა და არა ერთმა ადამიანმა. ამიტომ ამბობთ ეს არის ოჯახური დაავადება და არც ერთ შემთხვევაში ერთი ადამიანის პრობლემა არ არის. ჩვენთან ხშირად კიდე შეცდომარალი მოიყვანენ და ესე შემოაგდე, მუშველეთ ეხა ამას და ამის ბრალია ყველაფერი და თვითონ გონიათ რომ არაფერი პრობლემა არა. ამას დავეხმარებით, გამოფხიზდება, დაბრუნდება და მე ესეთი გამოფხიზლებულიც აღარ მოწონთ. მირეკავს ერთი რა მაგალითებით რომ აუ ქენდი ჩემში რატო სუფრასთან დაჯდა და არ სვამს ანუ სახში აძალებენ რომ დალევ ვეუბნებით რომ პრობლემაა დალევამ შეიძლება ჩართოს ისეთი მექანიზმი რომელიც მე მთელი ცხოვრება ადამიანს ეღუპებოდა რომ შენ თუ შეგიძლია დალიე და იქეიფე მაგრამ დაანები ამ კაცს თავი რა არა ქართველებმა როგორ ანუ და ამ ოჯახის წევრებთან თუ მუშაობთ როგორც თანადამოკიდებული რა საკვირველია გვაქვს თანადამოკიდებულთათვის სამშაბათს 6 საათზე უფასო ჯგუფი, 4 შაბათს 5 საათზე უფასო ჯგუფი, 5 შაბათს 1 საათზე უფასო ჯგუფი, კვირას 22 საათზე ონლაინ უფასო ჯგუფი. ანუ თითქმის ყოველ დღე გვაქვს უფასო, რა თქმა უნდა, ფასიანი თერაპიული ჯგუფებიც არის და იმდენად დაბალი ფასი ადევს, რომ ჩათვალეთ, რომ აი სოციალური აქტივობაა, რომ ხელმისაწვდომი, იმიტომ რომ განათლება ამ მიმართულებით და ცნობიერების ამაღლება ჩვენთვის პრიორიტეტია. ჩვენ გვძნობთ სოციალურ პასუხისმგებლობას და გვესმის რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ოჯახმა გაიგოს ინფორმაცია. ამიტომ ჩვენთან მოხვედრილი ადამიანის სერვისი ისედაც ითვალისწინებს, ჩვენ ვავალდებულებთ მათ და ვეუბნებით, რომ ეს თუ წამოვა ჩვენთან, თქვენ აუცილებლად ჩვენს კონსულტანტებს და თერაპევტებს უნდა იაროთ. ხანაერთ არ გამოვა. და უკვე ანუ როგონია რომ მარტო იმის პრობლემაა რომ დაიწყებს სიარულს ესე არ ვიცოდი და ანუ იწყება პროცესი რომ ნელ-ნელა რაღაცაში ერთვებიან ისინიც და რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი რგოლია სხვათა შორის სტატისტიკურად იმ ოჯახის წევრების ჩართულობა ვისაც აქვს მაღალი და ესწრებიან ამ შეხვედრებზე და საკუთარ თავზე იწყებენ მუშაობას მათი ეფექტურობა და შედეგიანობა 30-35% უფრო მაღალია ვიდრე იმ ოჯახების სადაც მარტო ადამიანი ცდილობს რომ მთელი ოჯახი გადაარჩინოს ესე რომ ვთქვა ჩვენი გადმოსახედიდან იმიტომ რომ თუ ჩვენ ღრმა იმეებს რა ქვია მიზეზებს ჩაუღრმავდებით ოჯახის კონტექსტს ვერ ამოვაგდებთ იქიდან ანუ ღრმა ბავშვობიდან მოდის რაღაცა ტრაუმები, დაზიანებები, ნეგატიური გამოცდილებები, მშობლების არაჰარმონიული ურთიერთობა ვახსენეთ, აღზრდის სტილები, შეჭირვება ეკონომიკური, განათლების დაბალდება, ძალიან ბევრი რაღაცა, რაც ოჯახმა სპეციალურად კი არ დაგეგმა და პატარა რო იყო, წეგა როგორც ვიხა, კოსმონავტს და ექიმს და იმას გეგმავდა ყველა წარმატებულ ადამიანს, მაგრამ არავინ არ გეგმავდა, რა კაი მორფინისტი გაიზრდება, ესე ხო არავინ არ გეგმავს, ხო? მაგრამ ფაქტია რომ დადგა ეხა ადამიანი და მოცემულობის წინაშე და ეხა რაღაცა წვლილი ყველას მიუწვის. ოღონდ ეს არ ვადანაშაულებთ ოჯახის წევრებს. პირიქით ვეუბნებით, რომ ნახეთ ჩვენ დამნაშავეებს კი არ ვეძებ. გამოსავალი ქვია ჩვენ და არა
დამნაშავეობის ძებნა თუ რაღაც, ხო? ანუ მოდი ერთად ვიპოვოთ გამოსავალი. ჩაერთეთ პატარა ნაბიჯები თქვენს გადადგით. საკუთარ თავზე იმუშაოთ, იმიტომ რომ ეს ადამიანი ახალი ხედვით, ახალი უნარებით რო დაბრუნდება, თქვენგანაც ახლებური მიდგომა ჭირდება. თქვენ თუ ძველებურად სხვათა შორის ესეთი გამონათქვამი არსებობს, რომ ფსიქოლოგიური აბსტინენცია ეწყებაო თანადამოკიდებულს, იმიტომ რომ ის ადამიანი, რომელიც პრობლემას ქმნიდა ამდენი წელი და დღეს აღარ ქმნის, თანადამოკიდებული ადამიანი ხშირად ფუნქციურობის განცდას კარგავს, იმიტომ რომ სულ მთელი ცხოვრება ხო ამ ადამიანის გადარჩენით იყო დაკავებული. და ეხლა უცბად აღარ აქვს გადასარჩენი არავინ და არა ცნობიერად ცდილობს რომ ის ადამიანი ისეთ ვითარებაში მოაქციეს რომ მერე გადასარჩენი გახდეს. ანუ ეს ოღონდ ისეთი რთული მექანიზმია რომ თვითონაც კი უკვირთ, მაგრამ მათი ქცევებიც მაგაზე მიუთითებს რა, მაგალითად თითიდან გამოწვეული კონფლიქტები. ანუ თავიდან თითქოს მარტო სიფხიზლე იყო პრობლემა, ეხა აღმოჩნდა რომ რაღაცა დღეში 50 ლარი შემოსავალი არ ყოფნის და როდემდე უნდა იყო მამაჩემის გისერზე, ანუ 20 წელი თუ მამაშენის გისერზე იყო შედალოცილო, აცადე ცოტა ხანი ეს კაცი გამოვა მდგომარეობიდან და რაღაცას ისმს, ეხა სად უბიძგებ რა ქნას? უიპაროს? ანუ ჩვენ ვეუბნებით რომ პატიოსანიშნობით უნდა იცხოვრო, საღამოს მშვიდად დაიძინო რომ ძაფრი ემოციები არ ქონდეს, გაუფრთხილდე საკუთარ თავს, იზრუნო ოჯახზე, ოღონდ არა მარტო მატერიალურად პირობითად, ხო, იქ მშობლის ფუნქცია იყო, მეუღლის და პარტნიორის ფუნქცია შეითავსო, ანუ პასუხისმგებლობა რა არის? ამ ადამიანებს გონიათ რომ მოვა და რა უნდა ჩემ ცოლს ვერ გავიგე, ყოველ ორ შაბათს 1000 ლარს ვაძლევ. ბიჭო, ვეუბნებით რომ ანუ ფული რო ყველაფერს წყვეტდეს, ამდენი მდიდარი ადამიანი, ჩვენი კლიენტი კი არ იქნება. ანუ ძალიან ბევრი ფული აქვს, მაგრამ პრობლემები აქვს ყელამდე. არ ანუ მარტო მატერიალური კეთილდღეობა ვერ გადაწყվեց იმ შინაგან და პიროვნულ და ეგზისტენციალურ პრობლემებს, რომელიც შეიძლება რომ ოჯახში შეიქმნას. აი ამის გააზრებამდე მივდივართ, ხო? ამიტომ კი ფინანსური კეთილდღეობა კარგია, მაგრამ თუ ის თავარი არ არის, ეგ ვერ გადაარჩენს, ესე ვთქვათ, ოჯახს რა. ერთ ჭერქვეში მაცხოვრებელი ძალიან ბევრი ოჯახი ვიცით, რომელსაც არ აქვს ჰარმონიული და კარგი ურთიერთობა. ხო, ამიტომ ეს არ არის ის გადამწყვეტი ინდიკატორი, რომელსაც შეიძლება ვიხელმძღვანელოთ. ამიტომ ვცდილობთ, რომ ამ ადამიანებს რაღაც ახლებური ურთიერთობის ჩამოყალიბებაში დავეხმაროთ. გვაქვს რაღაცა წყვილთა კონსულტირება, წყვილთა თერაპია, იქ რაღაცა მოზარდებისთვის და რაღაცა ოჯახის წევრებისთვის კიდე რაღაცა საერთო შეხვედრები. ანუ კომპლექსურად უყურებთ საკითხს, იქ დასაქმებაში და განათლებაში ვეხმარებით, იქ რაღაც საბუთების აღდგენაში, იქ რაღაცა ქონია შემთხვევები, მაგალითად სასამართლოზე გავყევით ადამიანს და თხოვეთ მოსამართლეს, რომ ეხა აი კი გვესმის, რომ ეს დანაშაული აქვს, ეხა თქვენ უნდა გადაწყვიტოთ, მაგრამ ძლივს ადამიანის ელვში მოხვდა, გადაწყვიტა ფხიზლა ცხოვრება, იქნება შანსი იყოს, რომ მან ანუ პრეცედენტები დაუშვა სასამართლომ და გითხრა რომ მოდი, კაი, მაშინ რაღაც პირობითი ან საპროცესო გაუფორმოთ და დავაცადოთ, მივცეთ ეს შანსი და ამას ეხა ხელები აგვიწევი და ვამბობ. პრობაციის ეროვნულ ბიუროსთან შევქმნით პრეცედენტები, რომ ყოველ კვირა თითის დასდება არ არის საჭირო, როცა ჩვენ წერილს გაუგზავნით და ვამბობთ, რომ ადამიანი ცდილობს, რომ იმკურნალოს და მოდი ცოტა ხანი, ნუ არ ვერინებთ კვირაში ერთხელ და რო გამოვა ცნობას მოიტანს, რომ ეს პერიოდი იყო ამ დაწესებულებაში, თქვა, გამოსავალში მკურნალობდა და ჩაითვალოს საპატიო და ამაზეც, ანუ რაღაცა ისეთი რთული გზის გაკვალვა გვიწევს, მაგრამ უკან არ ვიხევთ, მოკლედ. რა ვცდილობთ, რომ ყველა მიმართულებით ჩვენ პატარ-პატარა ნაბიჯები გადავდგათ და იმედი გვაქვს, რომ ადრე თუ გვიან სახელმწიფო უფრო სისტემურს გახდის ამ ყველაფერს და უფრო მეტ ადამიანს მიეცემა შესაძლებლობა, რომ რეალურად შეცვალოს თავის ცხოვრება. და რა საკვირველია პრევენციაზე, თუ არ ვიმუშაოთ სისტემურად, მომდევნო წლებში უფრო მეტ პრობლემა შექმნილ ადამიანს მივიღებთ როგორც პროდუქტს. და საზოგადოებას გონია, რომ მაგალითად ნარკოტიკების მომხმარებელი ადამიანები ეს მხოლოდ იმ ადამიანების პრობლემა, ვინც ამას მოიხმარს და იმას ვერ ვაცნობიერებთ, რომ ეკონომიკურ დოვლათს ვერ ქმნიან ეს ადამიანები. კარგავენ შესანიშნავ რესურს ინტელექტუალურს, რომ დოვლათი შექმნა, ან სახელმწიფოს განვითარებას ხელი შეუწყონ, ჰარმონიული ოჯახები შექმნან და მერე მომავალი თაობა ჯანსაღი აღზარდონ, იმიტომ რომ ამოვარდნილები არიან კონტექსტიდან, ანუ ყველა ვზიანდებით რა. და მერე ამ ტვირთის ზიდვა ისევ ანმათ ოჯახებს და სხვა ჩვენი საზოგადოების წევრებს გვიწევს. რატო არ განვიხილავთ ამ პრობლემის მქონე ადამიანებს? ანუ ყველას გონია რომ მე მარტო ვარ ამ სახელმწიფოში და მე თუ არ ვშია და კარგად ვარ, ესე იგი ყველაფერი კარგად არის. ანუ საზოგადოებრივი, სახელმწიფოებრივი ხედვა გვაკლია და არც ადიქცია არ არის გამონაკლისი, ალბათ ყველა მიმართულებას რო არ შევეხო, ხედავთ ალბათ, ხო, როგორ მოწყვლადები გავხდით ადამიანები და ყველაზე მთავარი ადამიანური ადამიანობა დავკარგეთ, რომ ერთმანეთს გვერდში დაუდგეთ, თანაგანცდა გქონდეს, ემპათია გქონდეს და ნუ სოციალურ ქსელზე აღარ მინდა საუბარი. ისეთ რაღაცებს წერენ, ისეთი გაუცნობიერებელი ადამიანები, რომ წარმოუდგენელია რა. აი კაცი თუ ხარ ეხა თავი ხელში აიყვანე და ნუ აი ხშირად კიდე ოჯახში შეცდომა რა არის. თუ გიყვარ ვარ თავი დაანებ.
ანუ ისეთ რაღაცას უყენებენ საპირწონედ, რომლის გაკეთების შანსი არ აქვს. ანუ თავშივე გინდა რომ ათქმევინო ისეთი რამე, რომელსაც ვერ გააკეთებს. ესე გამოდის. ხო იცი რომ ვერ გააკეთებს. 10 ჯერ შეკვირდა და ვერ გააკეთებს. მე-11 რატო გადმოუღე ბიბლია და რატო დააფიცე? კიდე ეგ უნდა, ანუ კიდე დანაშაულის განცდა აკლია და სირცხვილი რელიგიასთან, არწმენასთან, აღმერთთან. რატო აგდებ ამ მდგომარეობაში? მაგრამ მათაც არ აქვს ინფორმაცია და ფიქრობენ, რომ აი ამ წნეხით და დაძალებით და დაჭერით და შეშინებით ეს ადამიანები უცბად გაიღვიძებენ და იტყვიან, კაი, სო შევიცვალეთ და აღარ გავაკეთებთ. ანუ წარმოუდგენელი რაღაცას ვთხოვთ იმ ადამიანებს, რომელსაც ამის შესრულების რესურსი არ აქვს. კი ბატონო. მართლა ძალიან მაგარ საქმეს აკეთებთ, მეც ვისარგებლებ შემთხვევით და ძალიან დიდი მადლობა თქვენს გუნდს, თქვენ პირადად და სულ წარმატებებს გისურვებთ. ვიცი რომ ახლა ბევრი ფილიალებიც გახსენით, როგორც მაქვს ინფორმაცია და ნებისმიერ ადამიანს, ვისაც აწუხებს ეს პრობლემა, ვისაც მნიშვნელოვანი არის, აუცილებლად უნდა გაიაროს თქვენთან კონსულტაცია, როგორც უფასოა თან, ხო? კონსულტაცია და შეგვიძლია. ნახეთ, აი სულ ამბობ ხოლმე რა. ეხლა ჩვენ როგორც ერთი კერძო ორგანიზაცია შეიძლება ჩვენი სერვისებით სარგებლობა ხელმისაწვდომი ყველასთვის ფიზიკურად ვერ იყოს, ბევრი მიზეზის გამო. მაგრამ ვინმეს, აი ნებისმიერს თქვენს პირდაპირ ისე თქვათ იმაშიც ვამბობ, ხო? ნებისმიერ ადამიანს ვისაც სურს, რომ დააღწიოს თავი ამ მდგომარეობას. არავისთვის არასოდეს ამ 7 თუ 8 წლის განმავლობაში არ გითქვამს უარი იმის გამო, რომ თქვათ არ აქვს ფული. ანუ იმ შესაძლებლობიდან გამომდინარე და იმ რესურსიდან გამომდინარე, რაც იმ კონკრეტულ მომენტში ჩვენ გაგვაჩნია, აბსოლუტურად ყველაფრით დავეხმარებით, რომ ეს ადამიანი დადგეს გამოჯანმრთელების გზაზე. ამას ვამბობ სრული პასუხისმგებლობით. აი, ერთი ადამიანი არ მახსენდება, ვინც დახმარება გთხოვა და ჩვენ თქვათ გვერდში არ დაუდეკით. ანუ ეხა უბრალოდ წერენ ხოლმე რა, რომ აი ეს რეაბილიტაცია ყველაზე ძვირიანი სერვისი რაც არის. იქ მინდა უფასოდ გამიშვია, ბა? აი ესეთ რა, გეგონება ეხა რა ვიცი, რით რაღაცით ხონდა იარსებოს თქვათ, მაგრამ იმ შესაძლებლობას თუ ადამიანს მტკიცე გადაწყვეტილება აქვს, რომ თავი დააღწიოს ადიქციას, ხო? რასაკვირველია ჩვენ არავის უარს არ უტყვით. ჩვენი კონტაქტები იცით, ნებისმიერი გადმომისამართეთ, მე ვიღებ პირად პასუხისმგებლობას, შევხვდებით, მე თუ არა ჩვენი სპეციალისტები და გავიყოფით, გავნაწილდებით და ქონია ჩვენ სოციალური აქტივობა ისეთი ყოფილა შემთხვევები, როდესაც მომართვიანობა რაღაც მიზეზების გამო ძალიან მოგვაწვა, მაგრამ მაინც გავუმკლავდით და ყველას მივეცით უფასო კონსულტაცია და დავაკვალიანეთ და გზაზე დავაყენეთ, ვის ამას მოითხოვდა და საჭირო იყო. ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ, რა ხშირად ეს ინტერპრეტირება, რომ აი ფული თუ არ მაქვს, მაშინ ვერ ვიმკურნალებ, არ არის ეგრე რა. თუ შენ გადაწყევიდე, რომ გადარჩე დაგვიკავშირდი, გამოსავალი დაგეხმარება. რა ვიცი, მეტი რა ვთქვა. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. მადლობა თქვენ და წარმატებებს უსურვებ თქვენს პოდკასტს. მადლობა.